მასუხაროდეს ახალი წელი, ვინც კი ცხოვრებით კმაყოფილია, ვისიც წარსული არ იყო მწველი და მომავალი ვისიც ტკბილია, ვინც შარშან გულით ვარდიატარა და წელსაც ფიქრობს მომკისიასა და თვისი გული მან მითადარა სამოთხის კარსა შვები დღიასა, ვინც თრფობის ტახტად შეიმკო გული და ზეთ ხელმწიფედ დასვა იმედი და ვისაც ეშხით ვითა ბულბული განუწყვეტელად უმღერდა ბედი. მას უხაროდეს, თორემ ნაღველი ვინც შესვა ჩემებრდას ცნომ წარძალა, მას რაღად უნდა ახალი წელი, მისთვის ერთია დღესა თუ ხვალა. სამივეც ერთად შეზავებული, წარსული აწმყო და მომავალი ვეღარ ასარგებს, ბნელი უფსკრული და საფლავია მისი წამალი. მაშ ნუ მილოცავთ მე ახალსაწელს, ჩემთვის ერთია ახალი ძველი. თუ შარშან ვსვამდი მწარესა ნაღველს, ამ სასმელს წელსაც ველი და ველი.